საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განკარგულებით ნაციონალური მოძრაობის მარნეულის გამგებლობის კანდიდატი რეგისტრაციიდან მოიხსნა. დოკუმენტი უკვე გადაეგზავნა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და ნაციონალურ მოძრაობას მისი გასაჩივრება ხვალ შეეძლება. ეკა აზარაშვილის განმარტებით დღეს ამოიწურა ვადა, რომელშიც საარჩევნო სუბიექტებს და მათ კანდიდატებს შეეძლოთ არჩევნებში მონაწილეობაზე უარი ეთქვათ და ის საოლქო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას არ შეეხებოდა. Განკარგულება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გამგებლობის კანდიდატის რეგისტრაციიდან მოხსნის შესახებ არის გამოცემული და ეს განკარგულება მოსულია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაშიც. უფლებამოსილ სუბიექტებს ხვალ საღამოს 6 საათამდე უფლება აქვთ რომ გაასაჩივრონ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში აღნიშნული გადაწყვეტილება და CSKO 2 დღის ვადაში განიხილავს აქ შემოსულ საჩივარს. Ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მათი კანდიდატის რეგისტრაციიდან მოხსნის დოკუმენტი 18 საათამდე უნდა მიეღო, რაც არ გაუკეთებია. ლევან თარხნიშვილის განმარტებით, სამუშაო დღის დასრულების შემდეგ აღრიცხვის ჟურნალი იხურება და დოკუმენტის დარეგისტრირება შეუძლებელია. Ნაციონალური მოძრაობის წევრები გადაწყვეტილებას ხვალ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში გაასაჩივრებენ. დღეს კი პარტიის ლიდერები მარნეულში იმყოფებოდნენ. Ისინი აკამეთ იმამ ყულიევის საარჩევნო სიაში დატოვებას ითხოვდნენ. ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ აკმამეთ იმამ ყულიევს კანდიდატურის მოხსნა საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ალი მამედოვმა პირადად მოსთხოვა. Საჩუქარი გინდა მიართვა ღარიბაშვილს, რა საკეთებ, არ ცხვენი რა. Შენ თვითონ ხო იცი, რომ კანონს არ ყვებს. Რატომ არ ყვებს, ბატონო? Კანონს კი არ არყვებ, გამოიწვე უბედურებას, ეხლა როგორ შეიძლება კანდიდატის მოხსნა როცა ამდენი ადამიანი. Თუ ვინმეს მოგება უნდა მოუგვეს ისე. Წეციერა და პატიოს დაინახეს, რომ მას აქვს წარმატების შანსი და როგორც თქვა ღარიბაშვილმა არ დავუშვებთ, რომ სადმე ვინმე სხვამ გაიმარჯოს, აი ეს მეთოდები იგულისხმება პირდაპირ კანდიდატის მოხსნა და პირდაპირ არჩევნებამდე შედეგის დაყენება ისე, რომ არჩევნები არ ჩატარდა. Აკამეთ იმამ ყულიევის საარჩევნო სიიდან მოხსნის საკითხი მას შემდეგ დადგა, რაც ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ საოლქო საარჩევნო კომისიას ამ მოთხოვნით მიმართა. ორგანიზაციის წარმომადგენლების მტკიცებით, იმამ ყულიევს ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოში არ უცხოვრია. Თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრმა ხათუნა გოგორიშვილმა დღეს წარმოადგინა დოკუმენტაცია, რომლითაც ირკვევა, რომ იმამ ყულიევმა საქართველოს საზღვარი რამდენჯერმე ბიზნეს საქმიანობის გამო გადაკვეთა. Ჩემთან არის ქსერვასლი, არ არის არაფრით დამოწმებული. Და უყაცრავ სხვა დოკუმენტები ყველაფერი დავალისა, გაქვთ ოფიციალური, გაქვთ არ არის ქსერვასლი, სხვები რასაც აკეთე? Რას? შინაგან საქმეთა სამინისტრომ რო გადმოგცა, გამოგვიტანა ბეჭედ დარტყმული. Ასემდე რაც სხვა ვერანაირ ვიზას ვერ მიაღწიეს, ვერც შეაჩინეს, ვერც მოქთამეს. გასაღები სად არის? რა უნდა ჩაიკეტო და ჩუ უყაცრავად, მაგრამ საჯარო არის თქვენი საქმიანობა. Ჩვენ ახ შეგეკითხები და გავასაჩვირებ თუ არა. გაქვთ ინფორმაცია ოფიციალურად შემოტანილი მანამ სანამ განკარგულებას ხელს აწერ მისი ბიზნეს საქმიანობის შესახებ. Da, იცით რომ ფოჩიც იგივე მდგომარეობა იყო რუსთავშიც და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და სასამართლოაც არ მიიღო ის გადაწყვეტილება, რასაც თქვენ იღებ. Ვინ გაშინებთ ასე და ვინ გახდეთ ზეწოლას? აბა რატო იღებთ უკანონო გადაწყვეტილებას? რატო იღებთ უკანონო გადაწყვეტილებას? მე ვარ ეთნიკურად აზერბაიჯანელი, ხო როგორც იცით, აზერბაიჯანში ძალიან ბევრი ნათესავი ვიყავს. ვიყავი აზერბაიჯანში ქორწილში ჩასული, ვიყავი აზერბაიჯანში გასვენებაში ჩასული და ეს თუ ქნის ჩვენ ხელს რომ არ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, ესე იგი დღევანდელი ხელისუფლება იმას აკეთებს, რომ თავისუფალი არჩევნები არ ჩატარდეს საქართველოში. ჩვენი შანსები როგორც ხედავთ, გამარჯვებული გვაქვს. Tamar Jvanias tkmit, CSKO აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას ოლქის თავმჯდომარის მიერ შესაბამის განკარგულების გამოცემის შემდეგ მიიღებს. Ვადასტურებო, რომ იქ არის შესული განცხადება ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის მიმართ, რომელიც გულისხმობს, რომ ამ კანდიდატის საქართველოში ყოფნა და მისი რეგისტრაციის საფუძვლიანობა ყოფილიყო შესწავლილი, თუმცა ცენტრალური საარჩევნო კომისია ვერ მიიღებს მანამ გადაწყვეტილებას, სანამ ოლქის თავმჯდომარე არ მიიღებს გადაწყვეტილებას. ოპოზიციის კანდიდატების საარჩევნო კამპანიიდან მოხსნას დემოკრატიული კულტურისთვის სახიფათოს უწოდებს ნაციონალური მოძრაობის საგარეო ურთიერთობათა მდივანი გიგა ბოკერია. დღეს მოხსნა კიდევ ერთი კანდიდატის პირდაპირ საოლქო კომისიის მხრიდან, რომლისთანაც ხედავდნენ საფრთხეს საარჩევნო
Martxis Vasarisut, Gulismov, Marneulši, Akandats, S. Dalian Sahipatua, Čuen, Demokratul Culturist, Pisa, Savoljam, Ši, Usaptuoj, Bispisac, Gonasizau, Čuen, Ola Perivna Gavaketota, Darcimna Bulivar, Rom, Zanian, Seriozul, Zlier, Signal Smeirab, Šem, Degarčinovze, S. Taurobar, Roman, Sakminske, Tebisan, Slot, Dakao Bulija, Jurnalist, Tebis, Lanzuita, Opoziție, Devnit. Adgilobrui თვითმმართველობის არჩევნებისთვის პარტიებისა და საარჩევნო ბლოკებს საკუთარი გადაწყვეტილების შესაცვლელად ბოლო დღე აქვთ. CESCO ხვალიდან საარჩევნო სუბიექტების მხრიდან ცვლილებებს აღარ მიიღებს. თვითმმართველობის არჩევნები საქართველოში 15 ივნისს გაიმართება. Tbilisi-ს საქალაქო სასამართლოში გიგი უგულავასთვის მერის უფლება მოსილების აღდგენის საკითხის განხილვა პროკურორების გამოუცხადებლობის გამო გადაიდო. Მოსამართლემ სხდომის მონაწილეებს პროკურორთა განცხადება გააცნო, რომლის თანახმად პროკურორება სასამართლოს გუშინ სამუშაო დღის დამთავრებამდე 8 წუთით ადრე განცხადებით მიმართეს, სადაც აღნიშნავენ, რომ ბათუმში 10-დღიანი მივლინების გამო პროცესზე დასწრებას ვერ შეძლებენ. Განცხადებაში ნათქვამია, რომ მათ ერთ-ერთი სისხლის სამართლის საქმეზე ზედამხედველობა უნდა განახორციელონ. Ამასთან კიბერ Shaultan დაკავშირებულ სემინარზე დასწრებას აპირებენ. Დაცვის მხარის მოთხოვნის მიუხედავად, მოსამართლემ პროკურორების სასამართლო პროცესზე გამოუცხადებლობა საპატიოდ ჩათვალა და საქმის განხილვა 10 ივნისამდე გადადო. Gigi უგულავას თქმით, პროკურატურა მისი უფლება მოსილების ამოწურვამდე დროის გაწელვას ცდილობს. Შეუძლებელია ამას იუმორის გარეშე შეხედო. Თავისთავად ცხადია, რომ არანაირ სემინარზე ეს ხალხი არ არის, არანაირ საპროკურორო ზედამხედველობას ბათუმში არ ხორციელებს. 14-ამდე მოითხო ეს თან ეს სემინარი 14-ამდე არის და გასაგებია 15-ში რომ არჩევნებია ჩემი მერად აღდგენის შემთხვევაში მას აქ შიში რომ მე მთავრობის ხდომაზე მივალ და მას თვალებში ჩავხედა ამ მათხოვარ ადამიანს და ამის შიში აქ ეს შიში გადმოყვა როგორც ჩანს ივანიშვილიდან როდესაც მე მასთან შეხება მქონდა ასე მთავრობის ხდომაზე Nu dar dot, მეგობრებო, საქმეს მიხედეთ ასი ქარხანა. Ამუშავეთ, მე არც მთავრობის თომაზე ვაპირებ თქვენთან მოსვლას და არც აღდგენისთვის არ ვიბძვი. Საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ჩემთვის საკმარისი იყო იმისათვის, რომ ყველა აწი არჩეული მერი და გამგებელი, მათ შორის თქვენ მიერ გაყვანილი იყოს დაცული აი ამ თავნებობისგან. Როგორც აქამდე ვარაუდობდით, ბრალდების ხარემ არის და თავის სასამართლო პროცესზე გამოცხადებას, იმიტომ რომ ეშინიათ იმ შუამდგომლობის დაკმაყოფილების, რომელიც ეხება გიორგი უგულავას თანამდებობაზე აღდგენას. Ხოლო ის საფუძველი, რომ თითქოს 4 პროკურორი ერთბაშად, ერთ დღისით მიავლინეს ბათუმში, უბრალოდ არათუ სამართლებრივ შეფასებას, აი ლოგიკურ სახშეფასებასაც არ ექვემდებარება. Tbilisi-ს საქალაქო სასამართლოს დღეს გიგი უგულავასთვის თბილისის მერის უფლება მოსილების აღდგენის საკითხი უნდა განეხილა. უგულავას აღნიშნული უფლება მოსილება 2013 წლის დეკემბერში შეუწყდა, თუმცა რამდენიმე კვირის წინ სისხლის სამართლის ის მუხლი, რომლის საფუძველზეც მას თბილისის მერის უფლება მოსილება შეუჩერდა, საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2008 წელს დაზვერვის დეპარტამენტის აფხაზეთის სამართლოს ოფიცრის პაატა ქარდავას გაუჩინარების საქმე გახსნილად გამოაცხადა. Სამინისტროს ინფორმაციით, მისი გაუჩინარების საქმე აფხაზეთის მთავარი სამართლოს მაშინდელ უფროს რომან შამათავას უკავშირდება, რომელიც ეგრეთ წოდებულ ხურჩის ტერაქტის საქმეზე უკვე დაკავებულია. Სამინისტროს ცნობით, პაატა ქარდავას დაკავება განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს სწორედ შამათავამ დაავალა, რადგან ის ქარდავას აფხაზ სეპარატისტებს თან კავშირში ამხელდა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ქარდავას მკვლელობაში სწორედ აფხაზეთის მთავარი სამართლოს მაშინდელ უფროს რომან შამათავას ადანაშაულებს. 2008 წლის 27 აგვისტოს ქალაქ ზუგდიდში არსებული ფოსტის შენობის მიმდებარედ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ცეცასრული იარაღის მუქარით თავისუფლება უკანონოდ აუკვეთეს პაატა ქარდავას, რომელიც გადაადგილდებოდა პირად სარგებლობაში არსებული მერსედესის მარკის ავტომანქანით და ძაიყვანეს ქალაქ ფოთის მიმართულებით.
Ზუგდიდის რაიონის სოფელ ცაიშის მიმდებარედ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ხელბორკილ დადებული და თვალებახვეული პაატა ქარდავა გადასვეს ნივის მარკის ავტომანქანაში, რომლითაც გადაიყვანეს ოზურგეთის რაიონის სოფელ შეკვეთილში, სადაც გადასცეს რომან შამათავას და მის თანამზრახოლებს. Roman Shamatavan და მისმა თანამზრახოლებმა პაატა ქარდავა გადაიყვანეს ქალაქ ბათუმში და მიიყვანეს შავი ზღვის ნავმისადგომთან, სადაც Roman Shamatava პაატა ქარდავას აფხაზ სეპარატისტებთან თანამშრომლობაში ადანაშაულებდა, რის შემდეგაც მან ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა პაატა ქარდავას, რომელიც თავის მხრივ კატეგორიულად უარყოფდა აღნიშნულს. Roman Shamatavas დავალებით მას და მისი ჯგუფის წევრებს ნავმისადგომთან ელოდებოდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კუდის მთავარი სამმართველოს მოტორიანი ნავი, რომელსაც მართავდა ამავე დანაყოფის თანამშრომელი. ბორკილებ დადებული და თვალებახვეული პაატა ქარდავა ჩასვეს აღნიშნულ ნავში. Roman Shamatava მას ფეხზე მოამბა ბეტონის ნატეხი და შევიდნენ შავი ზღვის სიღრმეში დაახლოებით 10 კილომეტრის მანძილზე, რა დროსაც Roman Shamatava ცეცხლსროლი იარაღიდან თავის არეში ერთი გასროლით მოკლა პაატა ქარდავა და ცხედარი გადააგდო ზღვაში. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ განცხადებას ნაციონალურ მოძრაობაში გამოეხმაურნენ. Პარტიაში ამბობენ, რომ Roman Shamatava რუსული სპეცსამსახურების სამიზნეა, ხელისუფლებას კი მის წინააღმდეგ მტკიცებულებები არა აქვს. Roman Shamatava გახლავთ რუსული სპეციალური სამსახურების მთავარი სამიზნე იმ საქმიანობის გამო, რასაც ის ეწეოდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Ახლა Roman Shamatavas ის საქმე სრულდება, იქ თვით ბრალდების მოწმეებმაც კი განაცხადეს, რომ მართლაც იყო თავდასხმა რუსებისა და აფხაზების მხრიდან, ამიტომ არანაირი პერსპექტივა იმ საქმეს აღარ აქვს და სასამართლოს მოუწევს განთავისუფლოს Roman Shamatava. Roman Shamatavasთვის ბრალის დამძიმების შესახებ კომენტარი საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, პაატა ქარდავას საქმის გამოძიება ჯერ კიდევ მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს დაიწყო. პრემიერის თქმით, ის მოსახლეობას ყველა დამნაშავის სამაგალითოდ დასჯა სტაბილდა. ძალიან სამწუხაროა, მე ვიცი საქმე, ჯერ კიდევ ჩემი მინისტრობის დროს დაიწყეთ ამ საქმის გამოძიება და საუბედუროთ, ასეთი საქმეები არის რამდენიმე და ჩვენ ამ საქმეს საუცილოდ გავხსნით, ბოლომდე მივიყვანთ. ძალიან სამწუხაროა და ასევე აღმაშფოთებელია, რომ ამ საქმეებში ფიგურირებს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარო პოლიტიკის ყოფილი უფროსი და ასევე ყოფილი გუბერნატორი, რომელიც ამჟამად არის კანდიდატობის კანდიდატი, ბატონი გუნავა. ეს, რა თქმა უნდა, არის ძალიან მძიმე მოსასმენი, რომ საკუთარ მოქალაქეებს პირდაპირ მნიშვნელობით კლავდნენ. და მე ვპირდები მოქალაქეებს, ჩვენს მოსახლეობას რომ და პირველ რიგში სამეგრელოს მოსახლეობას, რომ ყველა ეს საქმე იქნება ბოლომდე გამოძიებული და ყველა დამნაშავე, ვინც არ უნდა იყოს ის, იქნება სამაგალითოდ დასჯილი. Roman Shamatava ეგრეთ წოდებული ხურჩის ტერაქტის საქმეზე დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, 2008 წლის 21 მაისს საპარლამენტო არჩევნების დღეს ხურჩაში ორი სამგზავრო ავტობუსი Roman Shamatavas ორგანიზებით ააფეთქეს. გამოძიების მიხედვით, ორი სამგზავრო ავტობუსი, რომელსაც სოფელ ნაბაკევის მოსახლეობა არჩევნებში მონაწილეობისთვის ზუგდიდში უნდა გადაეყვანა, ააფეთქეს. ამ ეპიზოდზე Roman Shamatavas და მალხაზ მურღულიას ბრალის სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მეორე და სამი ნაწილებით წარედგინათ, რაც სასჯელის სახით 15-დან 20 წლამდე თავისუფლების აკვეთას ან უვადო თავისუფლების აკვეთას ითვალისწინებს. გიორგი ღონიაშვილს ორგანიზებული ჯგუფის დანაშაული ბრალდება. დაკავებულს ბრალი მოდულის შენობაში გააცნეს. გიგი უგულავას ქვისლი ნაციონალური მოძრაობის უკანონო დაფინანსების ბრალდებით ორი დღის წინ დააკავეს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური მას დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავება. საქმეში თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილის გვარიც ფიგურირებს. რაც ბრალში უწერია თავის შინაარსით, დანაშაული არ არის და ეს რომს დაადასტუროს რომ 100-ია. და წარმოადგინოს მტკიცებული და ამას მით უმეტეს არც დაცვის მხარე არ უარყოფთ. ანუ ეს არ არის დანაშაული. მიუხედავად იმისა, რომ თავად ბრალში უწერია, რომ მან შექმნა კარგად ორგანიზებული ჯგუფი, რომლის მეშვეობითაც ათეთრებდა ფულს და ჩადიოდა სხვადასხვა დანაშაულებს, საინტერესოა ის ფაქტი, რომ თავად ბრალშივე წერია, რომ ამ ჯგუფის ერთ-ერთი წევრი იყო ალექსანდრე გოგოხია, თუმცა ალექსანდრე გოგოხიას ბრალი ამ საკითხთან დაკავშირებით არ წარდგენია. ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილ დანაშაულს ედავება ამ შემთხვევაში ღონიაშვილის პროკურატურა, მათ არ წარუდგენიათ ბრალი არც ერთი სხვა პირის მიმართ. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, თაღლითური სქემის ნაწილს გუდაურის სკაი რესორტის მფლობელთან ალექსანდრე გოგოხიასთან გარიგება შეადგენდა, რომელსაც თანხა ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე უნდა ჩაერისხა. სანაცვლოდ კი კომპანია მერიასთან წარსულში დადებული ხელშეკრულების ვერ შესრულების გამო დაკისრებული პირგასამტეხლოსგან გათავისუფლდა, რომელიც $193,000 შეადგენდა. სანაცვლოდ კი გოგოხიამ ღონიაშვილს $50,000 გადაუხადა. შესაბამის დადგენილებას ხელი თბილისის მერის მოადგილემ ირაკლი აბესაძემ მოაწერა.
ამის საპასუხოდ თბილისის მერიამ ის დადგენილება გამოაქვეყნა, რომლის საფუძველზეც გუდაურის კაი რესორტს ვალდებულება გადაუვადდა. დოკუმენტში ჩანს, რომ კომპანია პირგა სამტეხლოს გადახდის ვალდებულებისგან, მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა გაათავისუფლა. 79-13-ის წინააღმდეგ გაერომ საქართველოს მხარდამჭერი რეზოლუცია მიიღო. შარშანდელთან შედარებით რეზოლუციის მომხრეთა რაოდენობა 7 ხმით გაიზარდა, მოწინააღმდეგეთა კი 3-ით შემცირდა. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილის განცხადებით, გაეროს რეზოლუცია არ არის დოკუმენტი, რომლითაც ლტოლვილების დაბრუნების პროცესი დაიწყება. ქეთევან ციხელაშვილის თქმით, გაერო ჟენევის მოლაპარაკებებში მონაწილე მხარეებს მოუწოდებს, რომ ამ საკითხის პრაქტიკული მხარე განიხილოს. Სამწუხარო მხოლოდ ის არის, რომ ჯერ კიდევ ჩვენ რეზოლუციები გვჭირდება და ამ საკითხის პრაქტიკული გადაწყვეტა ვერ ხერხდება. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც არის ამ რეზოლუციაში, რეზოლუცია ცალსახად მოუწოდებს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებს, ინფორმაციას, რომელშიც მეც ჩემს კოლეგებთან ერთად ვიღებ მონაწილეობას, რომ ამ საკითხის პრაქტიკული იმპლემენტაციის მხარე განიხილოს. თავისთავად გაეროს რეზოლუცია არ არის ის ინსტრუმენტი, რომელთაც მოხდება პრაქტიკულად დევნილების დაბრუნების პროცესის ხელშეწყობა, ეს არის პოლიტიკური და სარეკომენდაციო ხასიათის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. Ორი ძირითადი მომენტია თქვენ გახსოვთ ალბათ ჩვენ ამასთან დაკავშირებით უკვე დეკადები, ორ დეკადა ამუშავოთ შეიძლება ითქვას, რა 90-იან წლებიდან არის, ხო? ხალხი გამოგდებული თავიანთი სახლკარიდან და ადგილმდებარეობიდან. ამიტომ ყველაზე მთავარი არის ის, რომ მათი უპირობო დაბრუნება პირველი და მეორე მათი საკუთრების ასევე უპირობო დაცვა. Საპარლამენტო უმცირესობის შეფასებით, რეალურ დიპლომატიურ ფრონტზე საქართველოს მთავრობის სათქმელი აღნიშნული რეზოლუციის პათოსის საწინააღმდეგოა. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დევნილთა დაბრუნების უფლების და საკუთრების უფლების შესახებ ყოველწლიურმა რეზოლუციამ მხარდაჭერამ ამ რეზოლუციისა განიცადოს წელს პროგრესი, უფრო მეტმა ქვეყანამ დაუჭიროს მხარი ვიდრე შარშან, უფრო ნაკლები ქვეყანა წავიდეს წინააღმდეგ ვიდრე შარშან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა არის, მაგრამ სამწუხაროა, რომ რეალურ დიპლომატიურ ფრონტზე სათქმელი ჩვენი მთავრობისა არის ამ რეზოლუციის პათოსის საპირისპირო. ჩვენი მთავრობა საერთაშორისო მაღალი დონის ფორუმებზე თუ შეხვედრებზე ამბობს, რომ ჩვენ დავალაგეთ თურმე რუსეთთან ურთიერთობა. Რეზოლუციის მიღებამდე კი 36-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ გაეროს წევრ სახელმწიფოებს მიმართა და მისი მხარდაჭერა სთხოვა. ერთობლივ განცხადებაში დოკუმენტის მნიშვნელობის შესახებ იყო საუბარი. მიმართვა არასამთავრობო ორგანიზაცია გრასის ინიციატივით შემუშავდა. საერთაშორისო თანამეგობრობა ამ რეზოლუციით ამბობს, რომ დევნილებს აქვთ დაბრუნების უფლება. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რუსეთი და ცხინვალის და აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმები ამბობენ, რომ ესეთი უფლება არ არსებობს საერთაშორისო სამართალში. ამიტომ რაც მეტი ქვეყანა დაუჭერს მხარს ეს იღიათ კონკრეტულად ჩვენი დევნილების დაბრუნებას, მით უფრო ძლიერი არის ჩვენი პოზიცია და მით უფრო სუსტი არის მოსკოვის პოზიცია. მეორე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ რეზოლუციაში არის რამდენიმე სხვა საკითხი, რომელიც აქტუალურია, მაგალითად ქონების უფლება, დაკარგული ქონების დაბრუნების უფლება, ისევე როგორც დაბრუნება ღირსეულად და უსაფრთხოდ. ეს რეზოლუცია გარდა იმისა, რომ კვლავ შეახსენებს ყველა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შესახებ და მისი უროობის შესახებ, ასევე კიდევ ერთხელ შეახსენებს პირველ რიგში ოკუპანტ ქვეყანას, თუ რა გამოიწვია მის მოქმედებებმა და რამდენი ათეული ათასი ადამიანია დარჩენილი უსახკაროდ და იძულებული იქნა გადაადგილებული იყოს სხვაგან. გარდა ამისა კიდევ ერთხელ ცხადყოფს მთელი რიგი ჰუმანიტარული ზომების მიღების აუცილებლობას და ხაზს უსვამს მათი დაბრუნების უფლებას. იძულებით გადაადგილებულ პირთა შესახებ რეზოლუცია საქართველოსთვის შესასრულებლად არასავალდებულო მეშვიდე რეზოლუცია. მსგავს რეზოლუციას გაეროს გენერალური ასამბლეა 2008 წლის შემდეგ ყოველწლიურად იღებს. საქართველოს ნატოში გაწევრიანების კონკრეტული გეგმა ალიანსში არ განხილულა. ამ მიმართულებით შემდგომ ნაბიჯებზე ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები ივნისის ბოლოს იმსჯელებენ. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა ალიანსის თავდაცვის მინისტრების შეხვედრის და საქართველო ნატოს კომისიის ხდომის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მან ხაზი გაუსვა საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესსა და წვლილს, რომელიც საქართველოს შეაქვს ნატოს ავღანეთის ოპერაციაში. რასმუსენმა კონკრეტული პასუხი ვერ გასცა კითხვას, შესაძლებელია თუ არა ალიანსმა საქართველოს გაწევრიანების ალტერნატიული გზა მაპის მიღების გარეშე შესთავაზოს.
Ar შემიძლია იმის თქმა თუ როდის გაწევრიანდება საქართველო ნატოში. დღევანდელ შეხვედრაზე კონკრეტულ გეგმაზე არ გვიმსჯელია. ჩვენ ხაზი გაუსვით საქართველოს მნიშვნელოვან პროგრესს, ასევე ფართო რეფორმებს საქართველოში, მაგრამ გვესმის, რომ წინ ბევრი სამუშაო გვაქვს. თუ როგორ განვახორციელებთ ღიაკარის პოლიტიკას, ამას სამიძე გადავწყვეთ. ამთვის ბოლომდე საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბებიან, რომლებიც მოისმენენ მოხსენებებს თითოეულ ასპირანტ ქვეყანასთან, მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებით. Და ამის საფუძველზე მიიღებენ გადაწყვეტილებას ღიაკარის პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჯერჯერობით ამაზე საუბარი ნაადრევია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, საქართველოს პროგრესი სამიძე სათანადოდ შეფასდება. Ertiani naționaluri moțraobis liderebi sakartveloshi vizitit mqop chekhetis sagareo sakmeta ministr Lubomir Zaoralek shekhtnen. Ministris shepasebit opozitsia da media sakartveloshi stabilur politikur garemos khmnian. Ertiani naționaluri moțraobis liderta shepasebit chekhetis sagareo sakmeta ministris viziti usaptkhoebisa da shida demokratiis tvalsazrisit mnishnelovania. Საქართველოში ნატოსა და ევროკავშირის მიმართ დამოკიდებულებაში არ ვფიქრობ რომ ოპოზიციასა და მართლ პარტიას შორის დიდი განსხვავებაა. მოხარული ვარ რომ ოპოზიციის წარმომადგენლებთან საუბრის შესაძლებლობა მაქვს. Პოლიტიკურ ცხოვრებაში ოპოზიციას მნიშვნელოვანი როლი აქვს. ასევე აღნიშნავ რომ მედია ოპოზიციისთვის ღიაა, რაც კარგი გზავნილია. თქვენ საქართველოში სტაბილურ პოლიტიკურ გარემოს ქმნით. საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების და დიდი ხნის მეგობრების, როგორც არის ჩეხეთის რესპუბლიკა, მასი საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი დღეს, როგორც უსაფრთხოების საკითხებთან მიმართებაში, ისე შიდა დემოკრატიასთან მიმართებაში, ეს ორი საკითხი ურთიერთდაკავშირებულია. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ეს მხარდაჭერა, რომელსაც წლების წინ ჩაეყარა საფრთხეები გრძელდება და საგარეო საქმეთა მინისტრის ჩეხეთის ვიზიტი იყო გაგრძელება ამ ყველაფრის, ჩვენ ქონა დისკუსია ყველა იმ საკითხზე, რომელიც მნიშვნელოვანია მთელი რეგიონისთვის და საქართველოსთვის. Acest ratamul de Ucraina este fonzat de usaptoibis sakithebze, NATO și Eurocaușici sakartulos integrația ZDA și David Arebaze. Sam Cuharu Arom, tasavle liderebs, roca este niciamodian, tbilisi, uhteba, tavian, trois nacilis, harjo, imaze, rom, auxnam taurobas, democratiului politicului concurenții, anabana da sapuzulebi. Rats, ისე რაც უნდა იცოდნენ, ნებისმიერ მთავრობას თუ კი იცოდეს ნებისმიერ მთავრობამ თუ კი მას აქვს დემოკრატიული ქვეყნის აშენების პრეტენზია სამწუხაროდ ამას საქართველოში ვერ ხედავთ. ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს დღეს დატოვებს. Ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე 10 დღით ადრე კოალიცია არასაპარლამენტო ოპოზიციის კანდიდატი კამპანიას განაგრძობს. გარემოს დაცვის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად კახა კუკავამ მერობის სხვა კანდიდატებთან ერთად ვაკის პარკი დაასუფთავა. არასაპარლამენტო ოპოზიციის კანდიდატის საარჩევნო პროგრამაში ეკოლოგიას მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. კახა კუკავას თქმით, მერად არჩევის შემთხვევაში მწვანე საფარის შენარჩუნების მიზნით პარკებში დაწყებულ მშენებლობებს შეაჩერებს. ჰაერის დაბინძურების შესამცირებლად საწვავის ხარისხზე კონტროლს გაამკაცრებს. Დღეს რამოდენიმე ათეულ სკვერში მიმდინარეობს შენებლობა, იგივე ვაკის პარკში, იგივე კუსტბის ასახვევში, იგივე ვარაზის ხევში, იგივე განისა მიკრორაიონში, იგივე ასათიანის ქუჩაზე. ძალიან ბევრი შენებლობა მიმდინარეობს პირდაპირ მწვანე საფარში, რომელზეც მე ვფიქრობ პირდაპირ რადიკალური წესით უნდა იქნეს გამოცხადებული მორატორიუმი. თბილისში ტყის შემცველობა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი რეგიონში, ამიტომაც აუცილებელი არის სპეციალურმა მუნიციპალურმა ლაბორატორიამ მუდმივად აკონტროლოს პირველ რიგში ჰაერის, აგრეთვე წყლის, კვების პროდუქტების ხარისხიანობა დედაქალაქის ტერიტორიაზე. კახა კუკავამ წინა საარჩევნო პერიოდში არსებულ დარღვევებზე გაამახვილა ყურადღება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში გამართულ შეხვედრაზე. კოალიცია არასაპარლამენტო ოპოზიცია მათ კანდიდატებზე მომხდარი ძალადობის ფაქტები შეაფასა. კახა კუკავას თქმით, ბოლო დღეებში ფიზიკური ანგარიშწორების ფაქტებიც დაფიქსირდა. გუშინ თავს დაესხნენ თელავის მერობის კანდიდატს არასაპარლამენტო ოპოზიციიდან გიორგი მოსიაშვილს დანით ქართული ოცნების წარმომადგენლები, მას შემდეგ რაც მან წინა დღით გააკეთა კრიტიკული განცხადება ოცნების შტაბის მიმართ, დღეს დილით მოხსნა თავისი კანდიდატურა ჩვენი ბლოკიდან ახალციხის მერობის კანდიდატმა. ჩვენ მუდმივად გამოვყოფდით ერთ უპირატესობას, რომელიც ჰქონდა ამ წლის საარჩევნო კამპანიას წინა არჩევნებთან დაკავშირებით, რომ არ ფიქსირდებოდა ფიზიკური ძალადობა, თუმცა ბოლო 2-3 დღის მოვლენების შემდგომ ჩვენ ამაშიც უკვე ეჭვგვეპარება, იმიტომ რომ პირდაპირი ფიზიკური ძალადობა მიმდინარეობს არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებთან. Partia თავისუფალი საქართველოს ლიდერმა დღეს ჩუღურეთის რაიონში იპოთეკით დაზარალებული ოჯახიც მოინახულა. კახა კუკავა ამბობს, რომ იპოთეკურ კრედიტებზე საპროცენტო განაკვეთები კაბალურია და მათი გადახედვის რეალური შესაძლებლობა არსებობს.
სახელმწიფოს და მუნიციპალიტეტის თან ცენტრალური მთავრობას და ადგილობრივიც გასცემს უკვე შეღავათიან სესხებს. Problema მდგომარეობს იმაში, რომ ამ შეღავათიან სესხებს იღებენ ბანკირები, მილიონერები. Შეღავათიანი კრედიტი ჭირდება ზუსტად ისეთ ადამიანს, რომელ კატეგორიაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ. ამიტომ მექანიზმი გამოსაგონებელი არ არის. Tu მსხვილი აგროკომპანიები იღებენ 3%-იან კრედიტებს, ნებისმიერი ეს ადამიანი მზად არის, რომ მისი კრედიტის რესტრუქტურიზაცია მოხდეს წლიურ 3%-ში, რაც არის ძალიან შეღავათიანი კრედიტი, მოემსახურებიან ამ კრედიტს და როცა იქნება ისინი დაფარავენ როგორც ძირდავალიანებას, ისე პროცენტს. Კახა კუკავას მხარდამჭერების განცხადებით, მათი კანდიდატის შანსები, რომ თბილისის მერად აირჩიონ, დიდია. მათი თქმით, არასაპარლამენტო ოპოზიციის კანდიდატს აქვს ყველა თვისება, რომელიც დედაქალაქის მმართველს ჭირდება. Არის ძალიან განათლებული, არის იურისტი, არის აი რასაც ქვია ადამიანი, რომელსაც იცის აი რა შეიძლება გააკეთოს სხვისთვის და მას აკეთებს თავდაუზოგავად, შეუსვენებლად და რა ვიცი. Mițuș arăsebos, gădăgame, nebis mierdros pasuhub telefon, nebis mierdros mzadari, Daud ge sadamia nebis guerdita, dreamandele dreți arari, misi pier campanii snațele, Daușa drugut să arce unul ragaz campanii. Aset regim și schorb, se scați, nu teltabi schorba, aset vistom, da aset sub, se adică la kidan trebuie să cartuim. Კახა კუკავა თავის უპირატესობად იმასაც ასახელებს, რომ ის იქნება პირველი მერი, რომელიც დამოუკიდებლად მიიღებს გადაწყვეტილებებს და არ იქნება ცენტრალურ ხელისუფლებაზე დაქვემდებარებული. Პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა საკადრო პოლიტიკაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ კონკურენტებისგან განსხვავებით კოალიცია არასაპარლამენტო ოპოზიციის სიაში არ არიან ყოფილი მინისტრები და რაიკომის მდივნები. Თქვენ ნახეთ ალბათ ოცნების ნაციონალების და ბურჯანაძის სიები, სადაც აღმოაჩენთ შევარდნაძის და სააკაშვილის პერიოდის ყოფილ მინისტრებს, ყოფილ გუბერნატორებს, რაიკომის მდივნებს ნახემეს ხოთა შორის ერთ-ერთ სიაში საკმაოდ დიდი დოზით. Ჩვენს გვერდზე არიან აბსოლუტურად ახალი ადამიანები, არა ახალგაზრდა, არამედ ისეთი ადამიანები, რომლებიც წარსულში აი ამ კორუფციულ სქემაში არ მონაწილეობდნენ. Კახა კუკავა თავის ამომრჩეველს სწორედ პრინციპების დაცვით აწონებს თავს. Იგი აცხადებს, რომ ხშირად არ იცვლიდა პარტიებს და არ მიდიოდა კომპრომისებზე, ამიტომაც თბილისის მოსახლეობამ ის უნდა აირჩიოს მერად. Დღეს სასტუმრო ვერეპალაში მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა იაპონურ ბიზნეს დელეგაციას უმასპინძლა. Შეხვედრის მთავარი მიზანი საქართველოს ეკონომიკურ საინვესტიციო გარემოს მიმოხილვა და სექტორული პრეზენტაციების ჩატარება. Საქართველოს ეკონომიკის მინისტრის თქმით, შეხვედრა გაცნობითია და ძირითადად განიხილება ტურიზმის, ენერგეტიკისა და მრეწველობის სექტორები. Მინისტრი იაპონელ ბიზნესმენებს სახელმწიფო პროგრამას აწარმოეს საქართველოში წარუდგენს. კვირიკაშვილი საქართველოს ეკონომიკურ ზრდასა და ეკონომიკის პოტენციალსაც აფასებს. Რეგიონში განვითარებული კრიზისის ფონზე საქართველოს ეკონომიკა ძალიან დიდწილად არის დამოკიდებული პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე. Არის სხვადასხვანაირი პროგნოზები, მოვლენები ჯერჯერობით დადებითად ვითარდება. Ნახოთ, თუ არ იქნა სერიოზული უარყოფითი ეფექტი, ძალიან არის დამოკიდებული უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე, როგორ განვითარდება. Თუ არ გაღრმავდა კრიზისი, მაშინ ეს არის აბსოლუტურად შესრულებადი. Ჩვენ ვართ ამ რეგიონში ინტეგრირებული ქვეყანა, ნებისმიერი ასეთი მოვლენები მოქმედებს საქართველოს ეკონომიკაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ 5%, რაც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, იქნება აუცილებლად შესრულებადი. Regionalul crizis sada japonuri investiție bistațulobaze japonuri business asociația Rotobos prezidentma Takashi Nishioka Matsi Saubra. Da imedi gamutkwa, rom momavalshi sakarteloshi japoneli biznesmenebi, gdzelvadian investițieps kanakhortsieleben. Საქართველოსა და იაპონიას მთავარი სავაჭრო ურთიერთობა მანქანების ექსპორტსა და რეექსპორტის სექტორში აქვთ. Თუმცა ჩვენ გვინდა ვიპოვოთ სხვადასხვა სექტორები, უფრო კონკრეტული, სადაც შევძლებთ ინვესტიციების ჩადებას და საქართველოსთან უფრო გრძელვადიან თანამშრომლობას. Მაგალითად, ფოცსა და ქუთაისში არის თავისუფალი ინდუსტრიული ზონები, ეს საინტერესოა. თუმცა აუცილებელია საინვესტიციო შესაძლებლობების უფრო ახლოს შესწავლა. Საქართველოში ბიზნესის კეთების გარემო საკმაოდ მაღალი მაჩვენებლით არის შეფასებული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. Ჩვენ ფიქრობთ, რომ საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობა და რეგიონალური დაძაბულობა არ იქნება პრობლემა ინვესტიციების განხორციელებისას. Ჩვენ ვიცით, რომ მას შემდეგ, რაც ახალი პრემიერი ყავთ, საქართველოსა და რუსეთ შორის ურთიერთობები შეიცვალა. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ საქართველოს რეგიონალური მდებარეობა გამოვიყენოთ და ვაქციოთ რეგიონალურ ჰაბად მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობისთვის. Იაპონიის ბიზნეს ასოციაციის წევრი 200-მდე სხვადასხვა იაპონური კომპანია. Მათ შორის არიან ისეთი მსხვილი მეწარმეები, როგორიც არის Mitsubishi, Kawasaki და საკვების მწარმოებელი Itochu.
მთავრობის ეკონომიკური გუნდისა და იაპონური დელეგაციის გარდა შეხვედრაზე მოხსენება გააკეთეს მეწარმეობის განვითარების სააგენტოს დირექტორმა დავით ციკოლიამ, თან ინვესტირების ფონდის ხელმძღვანელმა გიორგი ბაჩიაშვილმა, ენერგეტიკისა და ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროების და ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის წარმომადგენლებმა. Საერთაშორისო სავაჭრო პალატის საკონსულტაციო ბორდი დღეს კწანისის რეზიდენციაში შეხვედრას მართავს. Საერთაშორისო სავაჭრო პალატის საკონსულტაციო ბორდის წევრებში შედის 8 ელჩი, 3 საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციისა და 2 საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელი. Სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი ფადი ასლი ტაბულასთან საუბარში აღნიშნავს, რომ ივნისის შეკრების მთავარი თემა ბიზნეს გარემო იქნება. Პრეზენტაციას გააკეთებს საფრანგეთის სავაჭრო პალატა, საფრანგეთის პრეზიდენტის ფრანსუა ოლანდისა და მასთან ერთად ფრანგული ბიზნეს დელეგაციის ვიზიტის შესახებ. ფადი ასლის თქმით, საერთაშორისო სავაჭრო პალატის მთავარი პრიორიტეტი საგადასახადო კოდექსის ცვლილებაა. Ასლიმ ასევე ისაუბრა ალჯაზირას მიერ გაკეთებულ რეპორტაჟზე საქართველოში მცხოვრები უცხოელი მოქალაქეებისთვის ვიზის გაგრძელებაზე უარის თქმის შესახებ. Ჩვენი პრიორიტეტი წელს საგადასახადო კოდექსში ცვლილებების შეტანაა, ისე რომ კოდექსი უფრო თავისუფალი და ბიზნეს მეგობრული იყოს, ასევე რომ მოხდეს ჩვენი წევრი ბიზნესების საკუთრების დაცვა. ზოგიერთ ჩვენ წევრს არ შეუძლია საკუთრებაში არსებული მიწის გამოყენება, რაც მიუღებელია და ჩვენ განვაგრძოთ მუშაობას ამ პრობლემის საბოლოოდ გადასაწყვეტად და ზოგადად ბიზნეს გარემოს გაუმჯობესება, რა თქმა უნდა. ალჯაზირას რეპორტაჟი საქართველოში მცხოვრები უცხოელებისთვის ვიზაზე უარის თქმის შესახებ ძალიან ცუდი რეკლამაა საქართველოსთვის. Ადამიანებს, რომელთაც ნაყიდი აქვთ მიწა, უნდა მიიღონ ვიზები ყოველ მიზეს გარეშე. Საკონსულტაციო ბორდის შეხვედრაზე პრეზენტაციას კახა ბენდუქიძეც გააკეთებს და საქართველოში ბიზნეს გარემოში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრებს. ბენდუქიძემ ტაბულასთან ქართულ ეკონომიკაზე, გატარებულ რეფორმებსა და ეკონომიკურ ზრდაზე ისაუბრა. საქართველოს ეკონომიკა, როგორც ჩვენ ახლა ხედავთ, ამას ძალიან შედალდა, თუმცა ვითარდება. Ვითარდება იმის წყალობით, რომ თავის დროზე ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩატარებულმა რეფორმებმა ბიზნესი მისცეს დიდი. ეს ბიზნესი უსასრულო არ არის და გამოილება რაღაც მომენტში, საჭიროა მეტი რეფორმების ჩატარება ეკონომიკური თავისუფლების ხარისხის გასაძლებლად და ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ ტარდება რეფორმების საწინააღმდეგო. მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ინვესტორებმა, რომლებიც ახალია წარმოდგენილი ქართულმა ბიზნესმენებმა, რომლებიც ასევე ახალია და ელჩებმა, რომელიც ასრებიან, იცოდნენ თუ რა ხდება, რა პრობლემებია და რა შეცდომები შეიძლება დაუშვათ. 7% იყო წინასწარი დათვლილი, წინასწარი დათვლა გულისხმობს არა გულისხმობს რამდენიმე ინდიკატორის გამოყენებას. ეს ინდიკატორები დამოკიდებულია იმ სიტუაციაში, რომელიც საქართველოში გვაქვს მთავრობის მიერ ფულის ხარჯვაზე, ვინაიდან ბოლო კვარტალში 2013 წელს იყო მნიშვნელოვანი ფულის ხარჯვა, იქამდე დაზოგილი ქონდა არდახარჯული ფულისა. Მე ამის ხსნე ძირითადად ზოგადად ანემიური ეკონომიკა, სამუშაო ადგილების რაოდენობა რეალური მცირდება ეს ქვესმის და საჭირო არის დაუბრუნდეთ იმ ძველ გზას თავისუფალი ეკონომიკის შენებობისა, რომელიც საქართველოში წარმატებით მომტანია. საკონსულტაციო ბორდზე სამ თვეში ერთხელ ქვეყანაში მიმდინარე ფინანსურ და ეკონომიკურ საკითხებს განიხილავენ. გადაწყვეტილების კომუნიკაციას კი საქართველოს მთავრობასთან ახდენენ. დიდი შვიდეულის წევრი ქვეყნების ლიდერებმა ბრიუსელში გამართულ შეხვედრაზე უკრაინის კრიზისი განიხილეს და რუსეთს რამდენიმე მოთხოვნა წაუყენეს. ლიდერების განცხადებაში აღნიშნულია, რომ მოსკოვმა უნდა ითანამშრომლოს უკრაინის ახლა დარჩეულ პრეზიდენტთან, ასევე შეწყვიტოს უკრაინაში იარაღისა და მებრძოლების გაგზავნა, სრულად გაიყვანოს ჯარები უკრაინის საზღვრებიდან და გაზის მიწოდების გარანტია მისცეს. სამიტის მონაწილეთა განცხადებით, თუ რუსეთი ამპირობებს არ შეასრულებს, მის წინააღმდეგ შესაძლოა ახალი სანქციები ამოქმედდეს. Რუსეთის წინააღმდეგ დამატებითი სანქციების შესაძლებლობაზე გერმანიის კანცლერმა ისაუბრა. Თუ რუსეთი ამქმედებებს არ შეწყვეტს, ჩვენ უყოყმანოდ შემოვიღებთ ახალ სანქციებს, რომელსაც მესამე ფაზის სანქციებს ვუწოდებთ. ამის შესახებ ევროპულმა საბჭომ განაცხადა და დიდი შვიდეული ამოთხოვნას იზიარებს. სანქციები თვითმიზანი არ უნდა იყოს. ჩვენ რუსეთთან მჭიდრო პარტნიორობა გვსურს, მაგრამ თუ სანქციები გარდაუვალი იქნება, ჩვენ ამ გადაწყვეტილებას ერთხმად მივიღებთ. შვიდეულის ლიდერები დღეს საფრანგეთში მიემგზავრებიან, სადაც მონაწილეობას მიიღებენ მეორე მსოფლიო ომის დროს ნორმანდიაში მოკავშირეთა დესანტის გადმოსხმის 70 წლისთავის აღნიშვნის ცერემონიაში. საფრანგეთში ვლადიმირ პუტინსაც ელოდებიან, თუმცა საფრანგეთის პრეზიდენტის გარდა მასთან შეხვედრის სურვილი არავის გამოუთქვამს. ღონისძიებაზე უკრაინის ახალარჩეული პრეზიდენტი პეტრო პოროშენკოც არის მიწვეული. თავად პუტინმა ფრანგულ ტელეარხ ტეფ ერთთან ინტერვიუში დასავლეთის ბრალდებები უკრაინის კრიზისთან დაკავშირებით უარყო.
Misit kmit rusati ucrainași șeknul situația și arereva, dar tu da sau leț amism tkise bulebe biaks, undați armoat ginos. Ucrainis heli suplebam dialogi undați armoz sagutar mosahleobastan, tanați ara iaragisadat angebis meșueobit, es araris omi or sahemci poșoris, ucrainis heli supleba zalis mier represie psahorcieleps, șertebuli statebi hvelaze agresiul politica sa armoeps, hvelgan americis jarebia, isinic fehnebis sakmeeps jerevien, da matkan sakwe durebic esebis datostan dagaușire. America a avut droze verdamt, ica, rom erahši masobrivi ganat gurebis iarahi arsebobda. Kuichuenet mkice bulebebi. Mevambopnum rusi jariskacebi ucrainași ararien. Baton Poroshenkos akușe sa zlebloba, sanam heli siskhši arakus kasruili, šiačeros samhedro operacija da molaparagebebi daicos. Tavis mkhriv ucraini sa halarčeuli prezidenti atskhadeps, rom konfliktis mšidobiani daregulirebis kegma akus. Čemic inadadeba kanonierebisa da cesrigis ahtgena sitvalistine. Ეს არის ხელისუფლების დეცენტრალიზაცია, ამნისტია იმ ადამიანებისთვის, ვისაც მძიმე დანაშაული არ ჩაუდენია, მომზადება ადგილობრივი არჩევნებისთვის და მშვიდობიანი მოლაპარაკება. Თუ ეს წინადადება მიღებული იქნება, შეგვიძლია დიალოგი დავიწყოთ. Თუ არა, უკრაინამ საკუთარი თავი უნდა დაიცვას. Ჩვენ პასუხს ვაგებთ ადამიანებზე და ჩვენი ვალია ისინი ტერორისტებისგან და ბანდიტებისგან დავიცვათ. Siriași prezident Bashar al-Assadis mkhardam cerebi sa prezidento arčevnebši mis gamarjobas seimoben. Samokalako omit mocul kveqanaši konkurentuli arčevnebi pirvelat čatarda. Assadma khmebis 88% miigo. Arčevnebs arcnobs dasavleti. Didma shvideulma ganatskhada rom misi shedegebi gaqalbebulia da Assad Siriași politikuri momavali ar gaachnia. Samokalako omi kveqanaši 3 წელზე მეტია გრძელდება. Mas 160000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა.